ჰოიდა ნანა ჰოი ნანა ქედა შუახევ ხულოიდანა თედო დღინით და მემღერა დიდ გოროზი მთებითანა მთები ვისთვის თვალს სეირი ვისთვის ჯავრი შიგნიდანა თეთრ პერანგებს ხრამში ყრიდნენ ლურჯს იცვამდნენ თანდათანა კლდის კატარში მზე ყვაოდა კლდის ბორჯღალზე ბენჩ გვიყანა გვანცას ლოცვებს ვაზის სული გორით გორზე გადეყვანა ვარჯანისთან ნაჯვარისთან დაჯვარული ქვები წვანან ქვებში ჩუმა დაფვითინებს ჩემი დიდი ნენეს ნანა დევდებს გულში ვიბექსნიდი აჭარელი ვიყავდანა ჰოიდა ნანა კიდო ნანა წარგასნილი დავალგანა საქართველო ჩემო დედა ჩემი სუნთქვა გენაცვალა ჩემი ყველა მწუხარებაც ქუხარებაც გენაცვალა შენი სიტყვის სიცოცხლისთვის ხიხაძირში ყვავაც ვგავარ შენი ჭერის სიმაღლისთვის მარადით შიულ რან დავყავარს შენი რჯულის საჯილდაოდ სხალთას ვრეკავ სარებს მთავარს ერთ ძირვენახს სულ გირგავდი ყლავ დაგირგავ დღეს და ხალაც ითითგულე რომ ამ ფერი აჭარელი ყავთ განა გახავართ ლუკა მიქავა საჩინოს კომერ პირველ საჯარო სკოლაზე ჯერ კლასთან ერთად ისტუმრე აჭარა მდებარეობს დასავლეთ საქართველოს სამხრეთ ნაწილში მას აღმოსავლეთით ესაზღვრება სამცხე-ხევის ჯავახი დასავლეთით ესაზღვრება შავი ზღვა სამხრეთით ესაზღვრება თურქეთის რესპუბლიკა ხოლო ჩრდილოეთით ესაზღვრება გურია და ოდესღაც იყო საქართველოს შემადგენლობაში მაგრამ ამჟამად ის თურქეთის შემადგენლობაშია. სოფელ სამხ, რომელიც თურქეთსა და საქართველოს საზღვარზე მდებარეობს. სოფელ სამხში ლაზები ცხოვრობენ. ახლა ჩვენ გავისაუბრებთ ლაზ ქაბადოს. ამას არა ლაზურიანა მეკოს. ეგრულს გავსვათ, მაგრამ ცოტა ოდენობით, ესე იგი ყველა სიტყვას გარკვეულში არ გავს. მოხდი, მოდი. ჩვენ მეგრელები როგორ ამბობთ? მორკიაშო. მოდი, ჩვენ მორკიაშო. აქციონს დავაბრუნე. მუჭორე, მუჭოში. ჩვენ მუჭოში. ჯალი ზოპონ ვამბობ ეს. ზოპონ. სოფო, შენ ქონდა რაღაცა შეკითხვა? აბა სოფო. მუგიცვა. აი, თაკოს აქვს შეკითხვა კიდევ? ლაზური ტრადიციები რომელზეც საუბრობთ. ლაზური ტრადიციები ჩვენ კერძებით გვაქვს ლაზური კერძები რა ვიცი ჩვენ ხაფშია ტაღანი ლაზურად ვიღავთ ნაკრებ გავიგებთ ძირითადად ლაზები მეთევზეობას იყრებოდა ის პროდუქციას მასშტაბია ტრადიცია ლაზები საქართველოსა და სხვა ქვეყნებთან ამზადებს. ანუ კიდევ სადმე ცხოვრობენო ამის კითხვა უნდრა ანდრიას. ლაზები არიან მხოლოდ სარბში და თურქეთში. მეზობელი ქვეყანა იქით საზღვარია გაყოფილი ნახევარი ლაზი იქით სწორედ ნახევარი აქ. თორე ეს ერთი არიან. ჩვენ ქრისტიანებიც ვართ, მუსლიმებიც არიან, რა ვიცი, ასეთები. ძველი ტრადიციული შემორჩენილები არიან და ყველა ახალგაზრდობა უკვე მოიწყო. ქართლის სამოს გაქრისტიანების სანაპიროს აჭარის განუყოფელი ნაწილია. ახალი წერტილისას აჭარაში მესამე საუკუნეში გავრცელდა უფრო ადრე პირველ საუკუნეში. აქ აჭარაში ქრისტიანობა ანდრია პირველწოდებულმა გავრცელა. ანდრია პირველწოდებული იესოს ერთ-ერთი მოწაფე იყო. მას ქართლის სამოს გაქრისტიანება ველოდა და მან პირველი აჭარიდან დაიწყო, ხოლო იქ ააგო პირველი ეკლესია. ხოლო იმ სოფელს დიდაჭარა ჰქვია. სოფელ დიდაჭარაში ჯერ კიდევ არის იმ ეკლესიის ნანგრევები. ხოლო მუსლიმანთა სალოცავია ჯამი. დელფინარიუმის თვითმფრინავი აკვარიუმია. მათ ყავს დელფინები. დელფინარიუმს ყოველთვის სტუმრობს ადამიანი. რადგან აინტერესებს როგორი ჭკვიანები არიან დელფინები. დელფინარიუმი აგეს 1970 წელს. დელფინარიუმი ყველაზე კარგი სანახავი ადგილია. ყოფილი ბათუმის აკვარიუმი. ბათუმის აკვარიუმი დაარსდა 1973 წელს. აქ ზღვის სამოცი სახეობა თევზი ბინადრობს, როგორიცაა მოგი, ტრერა და
ავადმყოფებით ბათუმის ბოტანიკურ ბაღში. მინდა ცოტა გიამბოთ ამ ადგილის შესახებ. იგი მდებარეობს მწვანე კოჭზე, შავი ზღვის სანაპიროზე. გაშენებულია 111 ჰექტარ ფართობზე. ბაღი დაარსა პროფესორმა ანდრეი კრასნოვმა. რელიეფი მთაგორიანია. მცენარეთა კოლექცია 5000-ზე მეტ სახეობას შეიცავს. ბაღში კარგად ხარობს მურყანი, მარადმწვანე მუხები, იაპონური კამელიის 80-მდე ჯიში, ნეკერჩხლის 15 სახეობა და სხვა უამრავი მცენარე. მონიოს ციხე 2010 წლიდან მუზეუმ ნაკლებია. სადაც ძველი წელთაღრიცხვიდან 19 საუკუნის 80-იან წლებამდე დათარიღებული ექსპონატები ინახება. მონიოს ციხე ხევაჩაურის მუნიციპალიტეტში ბათუმიდან სამხრეთით 12 კილომეტრზე დაშორებით მდებარეობს. აქ ოდითგანვე რომაელთა გარნიზონი იდგა. მზადდებოდა მას არამხოლოდ დაწერას და ოსმალეთის კი იყიდებოდა. ის ისოდა 30-40 მეტრზე. კეთობა მამიდან შვილს გადაეცემოდა. ისტორიული ძეგლები, შუა საუკუნის ხიდები, ხალხი მათ თამარის ხიდს უწოდებენ. მათგან შემორჩენილია 25 ხიდი, 25 თაღოვანი ხიდი. მე როდესაც მისვლად მედიედება მუხასა აჭარაში სტუმრად ძალიან თბილად მიიღებენ. დედიან მიბზადებს აჭარულ ტრადიციულ კერძებს, ესენია აჭარული ხაჭაპური, ბაკლავა, სინორი და მრავალი სხვა. აჭარული ხაჭაპური გამოირჩევა ორიგინალური ფორმით და გემოთი. ზღვასთან მცხოვრებმა ლაზებმა ცომს ნავის ფორმა მისცეს და კვერცხის გული ზღვაში ჩამავა მზეს განასახიერებს. ზღვა და მზე კულინარიაში ერთმანეთთანაა დაკავშირებული. ნახოთ თუ როგორ მზადდება ნამდვილი აჭარული ხაჭაპური. და მოგიყვებით იაილა სადაზაფხულო საზრდოების სახელია. იქიან აჭარაში. იქ მწყემსებს ნაკუთასობები, ერთსართულიანი სახლები და ორსართულიანები. ერთსართულიანში გომურია აშენებული, მეორეში კი საცხოვრისი. მე ვარ გიორგი და მე მოგიყვებით აჭარულ ფოლკლორს. უძველესი დროიდან იღებს სათავეს. ძირითადად ის საბრძოლო ხასიათისაა, სადაც ნაჩვენებია ჯერ ბრძოლისთვის მომზადება, ველზე გასვლა, ბრძოლა და ბრძოლის შემდეგ რაც ხდება. ყველაზე ცნობილი აჭარული ცეკვებია ხორუმი და განდაგანა. Sana